შარლოტა ბრონტეს ჯეინ ეარი პირველად 1847 წელს გამოქვეყნდა. ის ყველაზე ცნობილი ინგლისური რომანია, რომელიც შარლოტამ პირველად კურერ ბელის ფსევდონიმით გამოსცა და მას უცაბედი წარმატება მოუტანა. მეორე ტირაჟი უკვე საკუთარი სახელით გამოუშვა და ის ავტორმა ინგლისურ ნოველისტს უილიამ თეკერეის მიუძღვნა. ეს არის ამბავი ობოლ გოგონაზე, რომელსაც ბიძის ოჯახი სამადლო ცრდის და საბოლოოდ ღარიბთა სასწავლო პანსიონატში აგზავნის. პანსიონატში გატარებული 8 წლის შემდეგ კი ჯეინი დამოუკიდებელ ადამიანად ყალიბდება. ასე აღმოჩნდება ის მისტერ როჩესტერის მამულში და იწყება მთავარი, ერთი ლამაზი და თავგადასავლებით აღსავსე სიყვარულის ისტორია. BBC-ის ვერსიით 200 საუკეთესო წიგნს შორის ჯეინ ეარი მეათე ადგილზეა. რომანი 35-ზე მეტჯერ იყო ეკრანიზებული და ხშირად იდგმება თეატრის სცენაზეც. ბრონტეს რომანმა ეკრანული დღისინათლე პირველად 1910 წელს იხილა და მასში მთავარი როლი მარი ელიენმა შეასრულა, რომელიც ცნობილია იმით, რომ 9 წლიანი კარიერის განმავლობაში 123 ფილმში ითამაშა. 1943 წელს კინოთეატრებში რობერტ სტივენსონის ფილმი გამოვიდა, სადაც მთავარ როლებს ამერიკული კინოს ნამდვილი თანავარსკვლავედი ასრულებდა. მათ შორის იყვნენ ორსონ უელსი და ჯოან ფონტაინი. From Mr. Rochester's house just below. You know Mr. Rochester? No, I've never seen him. Mr. Rochester, wake up! ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ეკრანიზაცია 30 წლის წინ სერიალის სახით გამოვიდა, სადაც მთავარი როლები ზილა კლარიკმა და ტიმოთი დალტონმა შეასრულეს. წელს იტალიური კინოს ლეგენდა ფრანკო ზეფირელიმ შარლოტა ბრონტეს რომანის კიდევ ერთი ვერსია გადაიღო და მთავარი როლი შარლოტა გინსბურგს მოარგო. კინოს ისტორია შარლოტ ბრონტეს ცნობილი რომანის არაერთ ადაპტაციას იცნობს, თუმცა მოულოდნელი აღმოჩნდა ახალგაზრდა რეჟისორის, კერი ფუკუნაკას გადაწყვეტილება, რომელმაც მე-19 საუკუნის ინგლისში გადაინაცვლა და სცენარისტის, მოირა ბაფინის დახმარებით ახალი კუთხით გვაჩვენა ახალგაზრდა ქალის ამბავი. რომანტიკული დრამის სიუჟეტი რეტროსპექტიულად არის აწყობილი, სადაც მთავარი გმირი თავის ცხოვრებას იხსენებს. This is Bertha Antoinette Mason, my wife. ჯეინ ეარი ყოველთვის ახერხებდა ყოფილიყო მტკიცე და შეუვალი. ბოლო წუთებში ის ყოველთვის პოულობდა ძალას და წინ მიდიოდა. ხშირად ამბობენ, რომ ჯეინი ბევრი ფემინისტისთვის სამაგალითო სახეა. მან მოახერხა სტერეოტიპების დამსხვრევა და ერთ-ერთ საუკეთესო ქალ პერსონაჟად იქცა ლიტერატურის ისტორიაში. სწორედ ამიტომ უწოდებენ ჯეინ ეარს ყველაზე რომანულ რომანს.